საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. გაკვეთილის თემა არის სოფლიოს მოსახლეობის სიმჭიდროვე. სოფლიოს ხმელეთის განაწილება არათანაბრად არის ხმელეთი დასახლებული. ეს ყველაფერი გეოგრაფიული თავისებურებების მიხედვით არის გათვალისწინებული. ზოგან ხელსაყრელი პირობებია დასახლებისთვის, უფრო მეტ ადგილებში სამწუხაროდ არ არის ისეთი ოპტიმალური პირობები, რომ მოსახლეობა დასახლდეს. იარსებობს და შესაბამისად მოსახლეობის სიმჭიდროვე დედამიწაზე, დედამიწის ზედაპირზე არათანაბრად არის განაწილებული. რაც შეეხება სიტყვას სიმჭიდროვეს, ეს არის მოცემული ტერიტორიული ერთეულის, შეიძლება ეს იყოს ქვეყანა, შეიძლება ეს იყოს რეგიონი, შეიძლება ეს იყოს გარკვეული ოლქი ან სხვადასხვა დასახლებული პუნქტიც, აი მათი მოსახლეობის რიცხოვნების რაოდენობის შესაბამისი ერთეულის მიხედვით, თუ რამდენი მოსახლეობა ცხოვრობს ერთ კვადრატულ კილომეტრზე. თუ დასახლებული პუნქტი არის შედარებით მცირე, ზოგჯერ დასახლებული პუნქტი მცირე ფართობის გამო ჰექტრებში გამოიანგარიშება და შესაბამისად ამ შემთხვევაში იქნება ერთ ჰექტარზე რამდენი ადამიანი, რამდენი სული მაცხოვრებელი მოდის. მთლიანობაში მოსახლეობის სიმჭიდროვე განისაზღვრება ერთ კვადრატულ კილომეტრზე რაოდენობა ადამიანთა კონკრეტულ მომენტში, კონკრეტულ აღწერის თუ შესაბამისი შეფასების შედეგად მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით. სოფლიოს მთლიანობაში სოფლიოს მოსახლეობის სიმჭიდროვე ბევრი ფაქტორით არის გათვალისწინებული. პირველი ფაქტორი, რაც გასათვალისწინებელია და ამის მიხედვით ხდება ზუსტად შესაბამისად ჭიდრო დასახლებული ქვეყნების გამოყოფა და ამ ზონების შეფასება სოფლიოში, ეს კიდევ და კიდევ არის გეოგრაფიული პირობები, კიდევ და კიდევ არის ამ ქვეყნის განვითარების დონე, კიდევ და კიდევ ამ სიმჭიდროვეს განსაზღვრავს სახელმწიფოს პოლიტიკა, თუნდაც დასახლებული პუნქტების მიხედვით ზოგიერთ ქვეყანაში დასახლებული პუნქტები თავისი ისევ და ისევ გეოგრაფიული მდებარეობიდან მაღალზე მდებარეობს, ზოგიერთ ქვეყნებში კი დასახლებული პუნქტები შესაბამისად არის და ზღვის დონესთან ახლოს და არის ადგილები, რომელიც ზღვის დონის დაბლათაც კი მდებარეობენ ხმელეთის გარკვეულ უბნებში. რაც შეეხება მთლიანობაში დედამიწის მოსახლეობის განლაგება ზღვის დონის და სიმაღლის მიხედვით, არის გარკვეული ტერიტორიები, ეს პირველ რიგში აღსანიშნავია სამხრეთ ამერიკის კონტინენტის ფარგლებში. ყველაზე მაღლა დასახლებული ტერიტორია არის ბოლივია, რომელიც თავისი ჰიფსომეტრიული მაჩვენებლით საკმაოდ მაღლა მდებარეობს ზღვის დონიდან, ხოლო ბოლივიის დედაქალაქი ლა-პასი მისი ქალაქის განლაგების სიმაღლე ზღვის დონიდან საკმაოდ მაღალია და ის 3600 მეტრს აჭარბებს და აი ბოლივიის მაგალითზე შეგვიძლია ერთი მაგალითიც მოვიყვანოთ, რომ აქ ხშირად ამ ტერიტორიაზე საფეხბურთო მატჩების ჩატარებაც კი გარკვეულ ჩარჩოში ჯდება, იმიტომ რომ 3600 მეტრზე ფეხბურთის თამაში როგორც წესი ცოტა გართულებულია და ხშირად არის ესეთი კურიოზიც კი და რაღაც პრობლემები, რომ აქ გარკვეულ პერიოდში ფეხბურთის თამაშის ჩატარებაც კი შეზღუდულია. ასევე მაღალი ჰიფსომეტრიული ნიშნულით გამოირჩევა პერუ, რომლის ქვეყნის დიდი ნაწილი ზღვის დონიდან საკმაოდ მაღლა მდებარეობს. თუმცა ბოლივიისგან განსხვავებულად პერუს სახელმწიფოს აქვს ადგილი, რომელიც ოკეანესთან ახლოს მდებარეობს. ასევე მაღალი გავრცელებით გამოირჩევა ჩინეთის რესპუბლიკა, რომელიც დიდი ნაწილი ჩინეთის რესპუბლიკის დიდი ნაწილი საკმაოდ მაღალ ნიშნულზე მდებარეობს, ზღვის დონე და საკმაოდ მაღლა მდებარეობს. აქ არის საკმაოდ დიდი ჰიმალაის მთიანი სისტემა და შესაბამისად ჩინეთის ეს დიდი ნაწილი თავსდება ზუსტად ზღვის დონე და საკმაოდ მაღალ ნიშნულზე და შესაბამისად ჩინეთის რესპუბლიკის დიდი ნაწილი საკმაოდ მაღლა არის ზღვის დონიდან აზიდული და შესაბამისად ესეთ ადგილებში, სადაც ჰიფსომეტრიული ნიშნული საკმაოდ მაღალზეა, როგორც წესი დასახლებული პუნქტი არ ხდება. თუმცა ამ ჩამოთვლილ ქვეყნებში, ბოლივიაში, პერუში და ჩინეთში დასახლებული პუნქტები, ზოგიერთი დასახლებული პუნქტის სიმაღლე 5000 მეტრსაც აღემატება და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ზოგიერთი დასახლებული პუნქტის სიმაღლე მთლიანობაში ზოგიერთი ქვეყნის ყველაზე მაღალ წერტილს რამოდენიმე მეტრით და რამოდენიმე ასეული მეტრით ჭარბობს და უფრო მეტსაც აღნიშნავთ, ავსტრალიის მთლიანი კონტინენტის სიმაღლე ყველაზე მაღალ წერტილსა კოსციუშკო, რომელიც არის ამ დასახლებული
ამ სიმაღლეზე 2228 მეტრზე მაღლა რამოდენიმე ქალაქი, რამოდენიმე დასახლებული პუნქტი მდებარეობს დედამიწაზე და ეს იმაზეც მეტყველებს, რომ დედამიწის მთელი ზედაპირი არათანაბრად არის მოსახლეობის მიხედვით გადანაწილებული. შესაბამისად აღსანიშნავია ასევე ზღვის დონიდან საკმაოდ ზღვის დონესთან ახლოს და შესაბამისად დაბალ ნიშნულზე მოსახლეობის დიდი რაოდენობის გავრცელება, ეს დამახასიათებელია იაპონიისთვის. იაპონიის კუნძულის დიდი ნაწილი დასახლებული პუნქტები ძირითადად ზუსტად ზღვის და შესაბამისად დაბალ ნიშნულზე არის, ზღვის დონესთან ახლოს არის და დაბალ ნიშნულზეა და სამწუხარო ზუსტად ეს ფაქტიც იყო იმის ერთ-ერთი უარყოფითი განსაზღვრელი, როდესაც 2011 წელს მოხდა ზღვის ტერიტორიაზე, ზღვის აკვატორიაში მიწისძვრა და შესაბამისად ცუნამა საკმაოდ დიდი ტერიტორიები დააზიანა და ეს ზუსტად ერთ-ერთი სამწუხარო მაჩვენებელიც იყო იმისა, რომ იაპონიის ტერიტორიის დიდი ნაწილი ზუსტად ზღვასთან ახლოს არის დასახლებული და ეს რომ ყოფილიყო უფრო მაღალ ნიშნულზე, თუნდაც ზღვის დონიდან 500 და 1000 მეტრ ნიშნულზე და შესაბამისად უფრო მოშორებით ზღვისგან, ასაკვირველია იმ ხელა უზარმაზარი ზარალი და მსხვერპლი არ იქნებოდა და მიწისძვრა, რომელიც ამ ტერიტორიაზე მოხდა, მხოლოდ ხმელეთის გარკვეულ ნაწილში თუ დაზიანებდებოდა და ზღვის სანაპირო ზოლი სამწუხაროდ აი ესეთი დასახლების გამო ძალიან ბევრი ტერიტორია დედამიწაზე ზუსტად ზღვის და ოკეანის შემოტევისგან ყოველდღიურად, ყოველ წუთად და შესაბამისად ყოველწლიურად გარკვეულ საფრთხეს იღებს სხვადასხვა ზღვის დინებებისა, იგივე როგორც აღნიშნე ცუნამისაგან და სხვა პროცესებისაგან. ასევე აღსანიშნავია მეორე ქვეყანა, ეს არის დიდი ბრიტანეთი და დიდი ბრიტანეთის დიდი დასახლებული პუნქტები ზუსტად აი ასევე მდებარეობს ზღვის დონესთან ახლოს, ზღვის დონიდან დაახლოებით 100 მეტრის დიაპაზონში და ზღვიდან დაშორებით დაახლოებით 80-100 კილომეტრიან დიაპაზონში და შესაბამისად აი ამ ტერიტორიებზე ძირითადი მოსახლეობის რაოდენობა ამ ქვეყნებისა ზუსტად განლაგებულია ზღვასთან ახლოს და ზღვასთან დაშორებით. ეს მხოლოდ ძალიან ახლოს არის და ზღვისგან მოშორებით დასახლებული პუნქტები, დიდი დასახლებული პუნქტები არ ხვდება. შესაბამისად აი ამ ზუსტად გეოგრაფიული პირობების მიხედვით შეგვიძლია თქვა, რომ ზღვასთან ახლოს ზღვის სანაპირო ზოლში არის ყველაზე მეტად მჭიდრო დასახლებული პუნქტები, დიდი ქალაქები, რომლებიც დედამიწაზე არის, მილიონიანი ქალაქები ზუსტად ზღვასთან ახლოს არის და შეგვიძლია თქვა, რომ მოსახლეობა ძირითადად ზღვის სანაპირო ზოლს ეტანება დასახლებისთვის და შესაბამისად უფრო მჭიდროდ, უფრო მკაფიოდ დასახლებული პუნქტები ზუსტად აქ მდებარეობენ და შესაბამისად ეს მოსახლეობის, ხმელეთზე მოსახლეობის არათანაბრად გადანაწილების ერთ-ერთი მაჩვენებელია და შესაბამისად მთლიანი ხმელეთის ფართობისა 159 მილიონი კვადრატული კილომეტრია, როგორც ვიცით, ხმელეთის ფართობი მხოლოდ 7% უჭირავს მოსახლეობას შესაბამისად დასახლებულ ტერიტორიებს აი ამ ზონაში და შესაბამისად მოსახლეობის განლაგება ზუსტად არ არის, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, გარკვეულ კანონზომიერებებს არ ემორჩილება, შეიძლება ესე ვთქვათ, ზოგიერთ პირობებში ბუნებრივი პირობები არ იძლევა ამის საშუალებებს და ზოგან კიდევ აი ბუნებრივი პირობები არ არის ისეთი, რომ იქ მოსახლეობა მჭიდროდ განლაგდეს, მჭიდროდ დასახლდეს და შესაბამისად აი ეს გადანაწილება დედამიწაზე ზუსტად ამ კრიტერიუმით არის გათვალისწინებული და შესაბამისად გვაქვს ადგილები დედამიწაზე, რომელიც არის ყველაზე საკმაოდ მჭიდრო დასახლებული, თუმცა არის ადგილები, სადაც მოსახლეობის რაოდენობა მთელი ფართობის ერთეულზე გაანგარიშებით ძალიან დაბალი ნიშნულით არის. ყველაზე მჭიდრო დასახლებულ ტერიტორიას რაც შეეხება, ეს იმის მიხედვით, რომ თვითონ სახელმწიფო არის ჯუჯა სახელმწიფო, თავისთავად ესეთ მცირე პატარა ფართობის მქონე სახელმწიფოში თავისთავად მაღალი ნიშნული იქნება მოსახლეობის სიმჭიდროვისა, ძირითადი დასახლებული პუნქტები, როგორც წესით, იქ დედაქალაქს უჭირავს ძირითადი მოსახლეობის რაოდენობის პროცენტული მაჩვენებელი და სოფლიოში ყველაზე მეტად მჭიდრო დასახლებულ სახელმწიფოთ მიჩნეულია მონაკოს სახელმწიფო, სადაც მოსახლეობის სიმჭიდროვე საკმაოდ მაღალია, 15.152 კაცია ერთ კვადრატულ კილომეტრზე აი ამ დასახლებულ პუნქტში.
ეს არის გაეროს მონაცემების საფუძველზე, ბოლო მონაცემების საფუძველზე. ასევე აღსანიშნავია სხვა პატარა სახელმწიფოები, კონძულოვანი სახელმწიფოები, რომელიც ოკეანეში მდებარეობენ, იქაც რასაკვირველია, მოსახლეობის სიმჭიდროვის ნიშნული საკმაოდ მაღალია. რაც შეეხება ყველაზე მეჩხრად, ანუ ყველაზე შეიძლება ესე ვთქვათ, არათანაბრად გადანაწილებულ და შესაბამისად ძალიან მცირედ დასახლებულ ტერიტორიებს, ამაში პირველ რიგში აღსანიშნავია ორი სახელმწიფო შეგვიძლია დავასახელოთ. პირველი აღსანიშნავია მონღოლეთის რესპუბლიკა, აი მონღოლეთის რესპუბლიკის მთლიანობაში ამ უზარმაზარ ტერიტორიაზე მოსახლეობის სიმჭიდროვის მაჩვენებელი ორი კაცი არის 1 კვადრატულ კილომეტრზე. აი ეს არის ბოლო მონაცემებზე დაყრდნობით მონღოლეთის მოსახლეობის სიმჭიდროვის მაჩვენებელი. ასევე შესაბამისად ძალიან მეჩხრად და ძალიან არათანაბრად და ასევე შეიძლება აღვნიშნოთ მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით ძალიან სიმცირით გამოირჩევა მეორე ტერიტორია, ეს არის ისლანდიის კუნძული და ისლანდიის მაჩვენებელიც ძალიან მცირეა, 3.2 დაახლოებით ესეთი მაჩვენებელია. 1 კვადრატულ კილომეტრზე 3.2 მიათედი კაცი მოდის 1 კვადრატულ კილომეტრზე. რასაკვირველია, ისლანდიის შემთხვევაშიც ასევე ბუნებრივი პირობებია განსაზღვრული. ისლანდიის კუნძული გამოირჩევა თავისი კლიმატის სიმკაცრით, თავისთავად ეს კუნძული, რომელიც 4 მხრიდან არის ზღვის აკვატორიით და შესაბამისად წყლით შემოსაზღვრული, გამოირჩევა თავისი რთული კლიმატური პირობებითაც და ისლანდიაში ასევე ძალიან ბევრგან არის ცხელი წყაროები. აღსანიშნავია, რომ ისლანდიის ტერიტორიაზე ასევე მოქმედი ვულკანიც არის და 2 წლის წინ საკმაოდ დიდი ზარალი მიაყენა არა მარტო ისლანდიას, არამედ მთელ გარკვეულ ტერიტორიებს აქ ამოქმედებულმა ვულკანმა და შესაბამისად მოსახლეობის დაბალი მაჩვენებელი ზუსტად ამ ყველაფრის გათვალისწინებით არის ზუსტად ის, რომ ეს სახელმწიფო, კუნძულოვანი სახელმწიფო, ერთ-ერთი ყველაზე მეჩხერი სახელმწიფოა დედამიწაზე. დღეისათვის მოსახლეობის რაოდენობა დედამიწაზე უკვე 7 მილიარდს გადააჭარბა, ბოლო მონაცემებით მე ესე იგი 7 მილიარდი ნიშნული მიაღწია 31 ოქტომბერს 2011 წელს ფილიპინების ტერიტორიაზე დაიბადა ის ადამიანი, ის ბავშვი, რომელიც იყო 7 მილიარდის მე 7 მილიარდე მოსახლეობა. რაც შეეხება მოსახლეობას, მოსახლეობის რაოდენობა მე-19 საუკუნის დასაწყისში მიაღწია მხოლოდ 1 მილიარდს და შესაბამისად უკვე შეგვიძლია თანადლი დავინახოთ, თუ რა ბოლო პერიოდში თითქმის 2 საუკუნის განმავლობაში რა მაღალი ტემპით მოიმატა მოსახლეობის რაოდენობამ, 1 მილიარდიდან უკვე 7 მილიარდს მიაღწია და შესაბამისად მოსახლეობის ესეთი ჭარბი რაოდენობით მომატებამ, სწრაფმა ზრდამ გამოიწვია დასახლებული პუნქტების ასევე სწრაფად მომატებამ და ოდესაც განსახლებისთვის ხელსაყრელი პირობები რასაკვირველია ყველგან არ არის ოპტიმალური, ხშირ შემთხვევაში დასახლებული პუნქტები უფრო ჭიდროდ დასახლებული პუნქტები ხდება, შესაბამისად ქალაქები უფრო სწრაფად იზრდება, საქალაქო დასახლებები უფრო ინტენსიურად ხდება, მილიონიანები და უფრო მეტი საკმაოდ დიდი დანიშნულების მქონე ფუნქციური ხდება ქალაქების დასახლებები და ამ შემთხვევაში ესიც კი შესაბამისად გასათვალისწინებელია ის, რომ მოსახლეობა უფრო მჭიდროდ ქალაქებში არის დასახლებული, ვიდრე სასოფლო დასახლებებში. სასოფლო დასახლებებში ძირითადად მოსახლეობა სასოფლო-სამეურნეო საქმიანობას ეწევა, როგორც წესი, მათ უფრო გაცილებით მეტი ტერიტორიები უჭირავთ, გაცილებით უფრო მეტი არეალია მათი დაფარვის ზონაში შემოსული, სასოფლო-სამეურნეო კულტურების მოყვანა და შესაბამისად დასახლებებიც კიდევ უფრო დიდ ფართობზე ვრცელდება. ქალაქები, როგორც აღნიშნეთ, ძალიან მცირე ფართობზე უზარმაზარი რაოდენობით მოსახლეობას მოიცავენ და მთლიანობაში ეს მაჩვენებელი დღითი დღე იზრდება ძალიან ბევრ ადგილებში, უკვე მოსახლეობის გადინება ხდება სოფლიდან ქალაქის მიხედვით და მოსახლეობის სიმჭიდროვე უკვე საკმაოდ იცვლება ყოველდღიურად, ყოველწლიურად და ეს მონაცემები ასაკვირველია, ყოველთვის იცვლება და შესაბამისად მოსახლეობის სიმჭიდროვის განსაზღვრაც არ არის ცვალებადია და ეს ცნება მუდმივი არ არის და შესაბამისად არ არის გამორიცხული უახლოეს მომავალში სოფლიოს გადანაწილება მოსახლეობის რაოდენობის განსაზღვრის მიხედვით შეიცვალოს, შეიძლება მკვეთრად არ შეიცვალოს, მაგრამ გარკვეულ ტერიტორიაზე დასახლებული პუნქტების გაჩენა უფრო
მსხვილი დასახლებული პუნქტების არსებობა, რასაკვირველია, ესეთ განლაგებას, მოსახლეობის განლაგებას საქართველოს ტერიტორიაზეც აქვს ცვლილება თავისთავად გარკვეული დასახლებული პუნქტები იმატებს საქართველოს ტერიტორიაზე რაოდენობრივად და ასევე არის სოფლიოში და მოსახლეობის სიმჭიდროვის განსაზღვრება რომელიც კიდევ ერთხელ აღნიშნავ არის მოცემულ ტერიტორიაზე მთლიანობაში მოსახლეობის რიცხოვნების შეფარდება ფართობის ერთეულზე ამ შემთხვევაში კვადრატულ კილომეტრზე ეს არის მთლიანობაში განსაზღვრა მოსახლეობის სიმჭიდროვისა რომელიც აღნიშნავ რომ არის ზუსტად ადგილმდებარეობის ტერიტორიის მოცემული უბნების გეოგრაფიული პირობების გათვალისწინებითაც კი მთავარი განსაზღვრელი მაინც გეოგრაფიული პირობებია მოსახლეობის სიმჭიდროვე დედამიწაზე თავისებურად განლაგებული დასახლებული პუნქტები რომელიც სხვადასხვა ტერიტორიებში სხვადასხვა უბნებში გვაქვს წარმოდგენილი ზუსტად ამ მოსახლეობის სიმჭიდროვის მიხედვით ბევრი ქვეყანა არის საკმაოდ საინტერესო შედგენილობით აგებულებით ტერიტორიული პრინციპებით და მთლიანობაში მოსახლეობის სიმჭიდროვე დედამიწაზე არაერთგვაროვანია. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრდა. ჩვენი გაკვეთილის თემა იყო მოსახლეობის სიმჭიდროვე გმადლობთ ყურადღებისათვის.